ჩვენი კომპანია არის საქართველოში პირველი ქართული ფანერის მაწარმოებელი საწარმო. კომპანია დაფუძნდა 2022 წლის აგვისტოს თვეში და პირველი ფანერა გამოუშვით 26 სექტემბერს. ჩვენი ფანერა გამოიყენება სხვადასხვა დანიშნულებით. ეს არის ავეჯის წარმოება, სათამაშოების წარმოებაში იყენებენ ფართოდ. სარემონტო სამუშაოების დროს იატაკის მოსაპირკეთებელი მასალა კეთდება ჩვენი ფანერისგან, მოკლედ ფართო ასორტიმენტია გამოყენების თვალსაზრისით. კომპანიაში დღეს მდგომარეობით დასაქმებულია 300-მდე ადამიანი. გენდერულ ბალანსაც ვიცავთ და დაახლოებით 120-მდე ქალბატონია დასაქმებული ჩვენს წარმოებაში. ჩვენ დიდი როლი შეგვაქვს ქალაქ რუსთავის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის განვითარებაში. ვქმნით სამუშაო ადგილებს, რაც ცალსახად განაპირობებს კეთილდღეობის ხარისხის გაუმჯობესებას ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. 2023 წლის მონაცემებით კომპანია პალატის მიერ ნაწარმოები პროდუქციის დაახლოებით მაოდენობამ შეადგინა 24000 მეტრი კუბი ფანერა, რომლის ფაქტობრივად 100%-ით გავიდა ექსპორტზე. მათ შორის 70%-ი დაახლოებით მოდის ევროკავშირის ქვეყნებზე. ასევე ჩვენი პროდუქცია გადის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და კანადაში. პალატის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ სახელმწიფოს მხარდაჭერა და მისი ეგიდით არსებული პროექტები, როგორც არის მაგალითისთვის საწარმოო საქართველოში, ძალიან დიდ როლს თამაშობს განსაკუთრებით საწყის ეტაპზე კომპანიების განვითარებაში. ჩვენ საშუალება მოგვცა ამ პროექტში ჩართულობამ და სუბსიდირებულმა ცესხმა, რომ დაგვეზობა დანახარჯები, ინვესტიცია მიგვემართა დანიშნულებისამებრ, შეგვექმნა წარმოების სრული ციკლი და ნედლეულის მიღებიდან წარმოების პროცესით გაგრძელებული და რეალიზაციით დასრულებული პროცესი ყოფილიყო გამართული. ჩვენ ვაწარმოებთ ქართულ პროდუქციას და ვაძლიერებთ საქართველოს.